პირველი პუნქტი მე მგონი ყველაზე ნანახი შავ-ხევსურეთში ვითარდებოდა მოქმედება, მეორე ფილმი არის სვანეთში ხდება, იგივე ჯგუფის წევრები შესულები არიან რიგი მიზეზების გამო. მეორე ფილმი რო გამოვიდა, დამსახურება არის ალექს ჭიქოვანის, დავით ელინიძის და გიორგი ჟღენტის და საგამომცემლო ფონდის ღვთისმშობლის წყვილი ქვეყანა საქართველო. მადლობა ამ ადამიანებს და ამ ორგანიზაციებს, მადლობა იმ ბიჭებს, რომლებიც ჩვენთან ერთად იყვნენ, ბექა გაჩავას ძალიან დიდი მადლობა. და რა ვიცი, კიდევ ერთხელ ვცადეთ, რომ რაგბი აგვეტანა იქ, სადაც რაგბი არ არის რა. მე მგონი ერთმანეთს გადავიდით. ფილმი პირველ რიგში, რომელშიც საჭიროა მოწინააღმდეგის პატივისცემა. კარგი თამაშია ეს, რა გვინდა ყველა ასწავლის მოწინააღმდეგის პატივისცემას და მე იმედი მაქვს, რომ ამის მერეც ბევრჯერ ვითამაშებთ რაგბს. მეორე ექსპედიციამ ჩაიარა ბევრად უფრო საინტერესოდ, უფროსი მეგობრების, თანატოლების რჩევების გათვალისწინებით ვეცადეთ, რომ შედარებით დაგვეხვეწა მიდგომა ბავშვებთან და თვითონ ფილმის და ეს, რა ვიცი, რაც მოვისმინე აქედან გამომდინარე, ვთვლი, რომ გამოვიდა, კმაყოფილი დარჩა ვინც აქ იყო და მეც მიხარია, რომ აზრის გათვალისწინებით შევცვალეთ მიდგომა. ხუთი სოფელი მოვიარეთ, დაახლოებით 50 კილომეტრი შევხვდით 40-მდე ბავშვს და ყველას მოეწონა და ოთხი ტალანტი ვიპოვეთ, მართლა თამამად შემიძლია ვთქვა, ბავშვები, რომლებიც 15 წუთში ეგრევე ერკვევიან რა უნდა გააკეთონ და აკეთებენ ხუთიანზე. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, სურვილი გვაქვს, რომ ერთი გასვლა ამ ზაფხულს მოვასწროთ რაჭაში, ერთი ექსპედიცია კიდევ და ყველაზე დიდი სურვილი მაქვს, რომ ამ ბავშვებს, რომლებსაც შევხვდით 10 სოფელი მოვიარეთ ფშავ-ხევსურეთში და სვანეთში, ძალიან მინდა რომ მათ ქონდეთ საშუალება ივარჯიშონ სისტემატიურად და ივარჯიშონ პროფესიონალ მწვრთნელთან.